signals like us. Sadqali kata. Gadakhure ra gaatpi kata gaiguiza, kho? Seriozdo tarkubrov, gadakhure. Ezagi ragatsebs chalichops. Auk mozroba. Da utqo chava afas. Na ten toazdi. What egg watchmeni are? Aha modi chena, es poginoda. U to fuck did that? Ама უკვე დაუწყო ამას ჭამა. საყოველთაო ამით უკვე ეს არა, მინდა ეს. What the fuck is? Oh shit, ის ამბობადო. Shit, do we need it? მოძრობა ზემოთი ამოგი. რა? ესა. დიდიდან გარეთა ვაჭუჭიარი მექნება, აბა რა. გასაყვარელი არის, როგორ მინდა ხა ერთის ეს 1-1 წამი. აი ბანო. ალერგია აქვს დაჭებს. ადავიტინებ ხა. I wanna cry. ეხა დილში გავიწებს, საყვარელი. კატა. დილში დაგასწრებ ხო? მიაუ! მიაუ გაიგვიდე შენი. აუ, ფიხებთან თან. აი ნიწნევა რომ მივიდე რო დაგიწევა და როს ვთქ გამერეო ცოტა გამოიხედავ თვალებში. მე გამოთქო, თუ მე გავა. შენ მაგაშენ გული გაგითფო, მარა შენ ფიზიკურად გაათფე. სო, 2-დან 1. აა, ფეხი გამითფო და. გეთქვა რომ რა მეყვარკნა. ჩო გეთქვა რა რომ არ ვიცი კონდი და ჩავიცმოდი ახალი მე ეს ბოტასებს თორე. რავი, ცუდი ამიდი. სან არა. ცუდი ამიდი, კაი არის. არა, საცეკვაო. საცეკვაოთ არის კარგი ცუდი. ოხ, შეგვერულა. კამი ნახე. ნახე, ორფერზე დგას ე. რა იგროგი კატა არის? აა, აი ეგებულა, მოთი. ესე ჩეძრა. ეი, ჩემი კურტკის უკა წავიდა, ვახ შენი. ტოსი. არ მიგი, ნუ მიგიტინებ შენი. აა! კიდე გაჭინე და ჩაგიძლა. შენი რა დაგეჭება. რა ცუდ პოზაში ვარ გაჭედილი. წერტი უდაოდგე, თორე ეს რაღაც ჩავა ისე დადგილას, რაც მე არ მევასება. ნუ სადა? What the fuck is this? ჩამოგიტულიამ ჩო. ჩადი, ჩამოხსენი. გოდ დამიჯილია გეთ მუხლებზე. რა кайფი იყო. ჩამოეკიდა. ხოდე, ეს ჩამოგიდა. ნო, არ გეშვებ. ნო. მეტი აკერე, კაკეთ ფოთ ფოხურში. ამა წინა. ჩემი ხო? ჩემს რა წეძინება? ო ხელზე წამომიგონი ბატკის. კი რო შორ მივალ USB-ს გავუქანებ. აი ვინდა სადმე ნორმალურად.